პარტია თავისუფალი საქართველოს ჯანმრთელობის მიმართულების ხელმძღვანელმა ჯანდაცვის პროგრამის პრეზენტაცია გამართა. პროგრამის მიხედვით ქვეყანაში იქნება სამი სახის მომსახურება. პირველი უფასო სამედიცინო მომსახურეობა, რომლის მიხედვითაც უფასოდ მოემსახურებიან იმ პაციენტებს, რომლებიც ასრულებენ ექიმის ყველა მითითებას. მეორე სახის მომსახურეობა იქნება სახელმწიფო დაზღვევა, რომლითაც ისარგებლებენ ის პაციენტები, რომლებიც ვერ მოხვდებიან უფასო მომსახურეობაში, და მესამე სახელმწიფო ფასიანი მომსახურება ამ კატეგორიაში მოხვდებიან ის პაციენტები, რომლებიც არ მოისურვებენ ისარგებლოდ უფასო და სადაზღვევო მედიცინით. სახელმწიფოს მთავარი ფუნქცია არის, ისევე როგორც პრეზიდენტის, პარლამენტის, მთავრობის, მოემსახუროს ხალხს და შეუქმნას ის პირობები, რომ ადამიანს, როდესაც დასჭირდება სამედიცინო სამსახური, მივიდეს თავისუფლად და ჩაიტაროს მაღალკვალიფიციური სამედიცინო დახმარება. ის ადამიანები, რომლებიც დაინტერესებული იქნებიან თავიანთი ჯანმრთელობით, რომლებიც არ დაარღვევენ რეჟიმს, შეასრულებენ ექიმის ყველა მითითებას, სახელმწიფო მათ მოემსახურებათ უფასოდ და აღმოუჩენთ კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას.